მოგესალმებით. გამარჯოს კაცურკაც. დიდი მადლობა, დიდი მადლობა რომ მოხედით. მინდა რომ დღეს დავიწყოთ კაფეებით. ეს კიდევ მომიტრიე. გექნება ალბათ ჩვენი მარაგი. ვინ დაიწყებს? დავიწყებ გასასვლელი ვარ მალე. ბატონი ქიტესა დაიწყებს თავის ლარი რომ ხელში ჩაგაკვდათ ქვეყანაშია ტრაური. თქვენ სულ ფეხებზე კიდია დბალია ათიშაური. ჩვენი ხარჯები შემცირდა. ჯიპი მყავს ჩამოწერილი. მგონია ასე საუბრობ. კამარა მაქვს შემოჭრილი. აზიურ ოთახს რომ იწყობთ, ფიქრით არიღლით ტვინსასა. წევხართ ისვენებ თანმხერით. ო იმამში კმისასა. კარგი, დაწყნადი არ არის აღელვება საჭირო, განაგზით თუ შეიძლება. ხმა გაიკნიტე ჯაბანო. სოლოლახს შედის ხმაური. არ გამიღვიძო მარჩენად, ბიძინა ივანაური. არ მესმის, ქოცნო რად მოგწოთ, კავშირი ევრაზ ნისანი. კიდევაც დაიზრდებიან ანგელს მერკელი მგლისანი. არწივი უნახე დაჭრილი. ლურჟი ჰქონდა ორი უთოვალია. ყვავყორანს ვერ დავაბრალებ, ნაციონალის უბრალია. ყვალე, აქციაც იქნება. მალე შეგიდგათ წყალია. უკვე გძნობ როგორ აგეცვათ ფუმფულა უკანალია. რბილ ავეც აღარ დავდგამთო ეგოინები ძველია. თუ გინდა რომ დაგიჯერო საჯდო მაჩვენებ ტყელია. ნუ აღიზიანებ. ზედმეტად ნუ აღიზიანებ რა. ზედმეტად ნუ აღიზიანებ. დიახ. საწყალი ჩვენი რუსეთი. რატომ გონიათ ბუაო? მე შენ ვაშკაცი მეგონე, ყოფილხარ წერეკუაო. ხევსურეთიდან ჩამავენ. მუხლი მაქვს რუქხი მგლისასა. ნაცება უნდა აგკაფოთ ხანჯლითა ალესლისასა. ჩუმე. კარგი, ხო, კარგი. ბევს ნუღარ ხბედო ფლაჩარო. ხარ ნამუს გამოხოცილი. ერთი სული მაქვს დაუშვან. ერთს ქესიანთა ქორწილი. მერე მოხედავს ყველაინა. კარგი, გამოაცხე, გამოაცხე, ხო, კარგი. არ გაიფიქრო შაგარჩენ. წყობიდან გამოსული სასა. ექსკლუზიურად აკაფავ შოუსა ვანოსისასა. ვაიმე. ვაი, არის ხარჯი. არის, არის. არის. არის, დაადები, თავი დაადები, დაადები. თავი შემომეს. ამბავი. ამბავი.